Zdek. Ერთი. 9. 10. ერთი აკლია. ჩამოდი ურმიდან. ჩამოდი მეთქი. მე რაღაცა, კაცო. გაუდექი ამათ შუაში. დავედით. ალბათ წამით ვერ წარმოიდგინდა გიორგი შენგელაია, რომ მის მიერ 1994 წელს გადაღებული ფილმის ახალგაზრდა კომპოზიტორის მოგზაურობის ბოლო კადრი და გლეხის სევდიანი ჩაბუტბუტება მე რაღაცა კაცო დღევანდელობის თუ ესენი არ შევაჩერდეთ რეალობა იქნებოდა. 41 წელი გავიდა ფილმის გადაღებიდან, რა სიმბოლურია, დღეს სიყალბის წლისთავია, 2 დღის წინ 13 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ივანიშვილმა ოფიციალურად გადაიბარა ხელისუფლება. 13 წელია საქართველოს კაცრი რეჟიმის კოლონიაში ცხოვრობს. თუ ეს აქამდე არ იცოდით, ახლა ხომ მაინც იცით. ვიცი მგლისთავზე სახარებას არ კითხულობენ, ვიცი რუსკოცთან ლაპარაკსაც არ აქვს აზრი, მაგრამ იქნებ ამ გლეხის ბუტბუტის მოსმენისას შენ მაინც გაიგო რამე, ვინც ახლა ფიქრობ, რომ რუსთაველზე არაფერი გესაქმება, ვისაც გონია, რომ შენ შვილს, შვილიშვილს, დას, ძმას, მამას, დედას, მეუღლეს, ნათესავს, მეზობელს, კლასელს და ასე შემდეგ არ დაიჭერა. ადმინისტრაციულ წესით დააკავეს და გადაყავთ. დავიმარჯვეთ. გაივლის წლები და შესაძლოა ბევრიც არა, ჩემი მეგობარი გიორგი ლიფონავა ბიძინას გულაგზე მხატვრულ დოკუმენტურ ფილმს გადაიღებს. ფილმს იმის შესახებ თუ როგორ ებრძოდა დამპალი რუსეთის იმპერიას ქართველობა. ამ ფილმში ალბათ იმდენი დოკუმენტური კადრი მოხდება, რამდენიც ჯერ დოკუმენტური კინოს ისტორიას არ ახსოვს. მარტო მზიას ან გამარჯვებული ბიჭების წერილები რადგილს, ივანიშვილის საპრობილედან მოწერილი წერილები, ზვიად რატიანის თავისუფლების მანიფესტი, საკანში ნამღერი თავისუფლება, იმ საკანში თავაწეულები რომ შევიდნენ ჩვენი დროის გმირები. უამრავ კადრთან ერთად ეს კადრი საქართველოს უახლესი ისტორიის ამსახველია პროტესტის ნიშნად რუსთაველზე დაწოლილი იოსებ ხეოშვილს, როგორ დაუჯდა ფარად მწერალი ირაკლი ლომოური. ასეთ ადამიანებს ებრძვის ახლა რუსული კოშმარი. და აქვე გადაცემა მე-17 სართულის არქივი, ნაწყვეტი ირაკლი ლომოურის ინტერვიუდან. ნუ მიეყდნობით რუსეთს. როცა ზღვარზე დავდგებით, რომ უნდა დავამტკიცოთ, რომ ჩვენ გვინდა ვიყოთ ქართველები, გვინდა ვიყოთ დამოუკიდებლები, გვინდა თავისუფლება და რუსეთს არ დავემონებით. არ შეგვიძლია, არ გვინდა. რისთვის უნდა ვიცხოვრო? ქართველი ახალგაზრდების, ახალი თაობის ძალისხმევით ჩვენ მოვახერხებთ ჩვენი ქვეყნის სახელმწიფო ქცევას. აი ზოგიერთი ჩემი ნაცნობი, რომელსაც ყველაფერი წესით უნდა იცოდეს და გაცნობიერებული კონდეს. თავისი კონფორმიზმის თუ თავისი ანგარების თუ თავისი სოციალური სტატუსის თუ არ ვიცი ფულის გამო მაინც ამ რუსეთს ეკეთლებოდა ეყრდნობა. ნუ მიეყრდნობით რუსეთს. აი ჩემი მოწოდება. ეს ბიჭი დავიჭკადუა, გაგრელი, დევნილი, მისი ოჯახი რუსებმა გამოაგდეს სახრიდან და ახალ რუსულ მილიციას თვალებში უყურებს, რადგან იცის რომ მართალია, სადღაც წავიკითხე ამ ერთი წამისთვის ღირს სიცოცხლეო. 25 წლის ახალგაზრდა ბიჭი თავაწეული შევიდა ივანიშვილის საპრობილეში და თავაწეული მალე ისევ შეუერთდება რუსთაველის პროტესტს. და რას გადავებია, ხო არიც? ძის გადაკეთოს. 174-ს მეათია მგონი. მარჯვნივ ნამდვილი ამაყი სამშობლოს სიყვარულით გულანთებული საქართველოა. მარცხნივ სახელი თქვენ დაარქვით. რუსო-გრუზინო ვიცი ძენელია, გაიგო, რატომ შეიძლება რეჟიმის მიერ ტყვედ-დაყვანილი საკანში თავაწეული შედიოდეს. რამის გაგება რომ გინდოდეს ან შეგეძლოს, იმასაც გაიგებდი, რატომ გადავიდა რუსთაველზე დროშით ხელში ზვიად კვარაცხელია. შენ ვერ გაიგებ რა არის პატიმარიშვილის მებრძოლი მამის დაკავება, შენ ვერ გაიგებ სამიშვილის დედმამის ვასოს და მაიკოს დაკავებას, ან იმას რატომ დგანან ისინი რუსთაველზე. კიდევ ვიცი რას ვერ გაიგებ რუსგრუზინო, გაგრელი ქალბატონის
აზა ჩალიჩავას დარცდა ბრძოლას. ისიც რუსებმა გამოაგდეს სახლიდან და ახალ რუსულ ოკუპაციას რუსთაველზე ყოველდღიური დგომით ებრძვის. რუსეთი ოკუპანტია მე არასდროს არ დაბგები ამად ხარეს ხალხო დავამოდი დღეს თუ მე მიჭერე თქვენ კიდე უარესი დაგებართება ესენი ვერ არიან ხიზერიეს პოლიციელები როგორც ხო და პირბადის კეთების გამო ქალბატონი აზა ივანიშვილის კლანის მოსამართლემ თორნიკე ქოჩქიანმა სამართალ დამრღვევად ცნო. პირბადეს ლუქავენ ხალხო, პირბადეს ლუქავენ ვარდისფერი ბაბთით. ოჩახ გეკა მეტი შეგიძლია ზამთარი მოდის ახლა ქუდიან ხელთათმანი დალუქე ხელთათმანის ქვეშ ანაბეჭდებს მალავენ მოქალაქეები მიდი გეკა ხომ ხარ ამაყი რომ შენი მოთხოვნით როგორც ამბობენ პროპაგანდა გეკას გეძახის და თარო უფრო აგამაღლოს პირველ პოლიციელს გიწოდებს შეიფერე დრო გაქვს ბატონ ბიძინას მადლობებს იმდეს ვერ დააგროვებ რამდესაც რეჟიმის პირველი პოლიციელი მაგრამ შეეცადე თავი მაღლა აწიე კისერი გაჭიმე თუ მოინდომებ ვახო-ვახოსავით მაგნიცკის სიაში მოხვდები სამუდამო სირცხვილით ისე კი გვარებს არ ჩამოვთვლ მაგრამ შენნაირები იყვნენ მინისტრები მოვა დრო და თან ძალიან მალე ქეთათიცკიშვილის ვითომ სასამართლო პროცესზე ახალგაზრდა 33 წლის თეკლა კობახიძე გვარიც რა სიმბოლური აქვს რომ გამოაგზავნე ლამაზად მოყვება რატომ ჰქონდა თავი ჩარგული ტელეფონში და რატომ ითხოვდა დაჟინებით მის დაკავებას ვერც ის და ვერ გაიგებ ქეთას სიტყვებს თუ რატომ იდგა და დგას და კიდევ იდგება რუსთაველზე თავში რომ ფილმი გაჩვენეთ გახსოვთ გლეხმა რომ ჩაიბუტბუტა მე რაღაცა კაცო ხო და ფილმის გადაღებიდან 51 წლის შემდეგ ფაქტობრივად გაცოცხლებულ დოკუმენტურ რეალობას შემოგთავაზებთ პუბლიკის მიერ გადაღებული ეს ვიდეო ყველა დროის დოკუმენტური ფილმების, კონკურსების და ფესტივალების გამარჯვებულად გამომიცხადებია. ანუ რა საქციელი პირბადე რომ მიკეთე იმდე გამოჩერე? ბილეთი განახოთ სად ვიყავი? ერთი წამ. აი. კონცერტზე ვიყავ. სირცხილი, ანუ რისთვის მაჩერებთ მართლა? აბა რა, ანუ რა, იმას ვინ საქმე ეს არის? რა, იმას გავაროქი. არა, იმას ამხსოვს რომ იმას გა. აბა რა, მომახსნევით და მანახეთ რომ კბილები არ მაგ და იმპონგეთია. სირცხილია ნამდვილად, მომხსნევთ. დაწუნდი? ნახო. კარგია, სირცხილი. აგეხოცები, ყავა მინდა რა. პირბადის გამოგაჩერე? პირბადის გამოგაჩერე? ერთი ამათ. თქვენთვის თუ არის ცნობილი რეალურად იმ პროტესტის შესახებ? არა, ეგენი ჩემგან შორს გენაცვალე. მე ნაჭამი ვიყო მთავარი ეგა. ეგეთი რაღაცები არ მაინტერესებს. არა, მესმის, მაგრამ ეხლა პირბადის გამო გაგაჩერეს, ანუ თქვენ თუ გქონდათ ინფორმაცია, რომ აქამდეც გაუჩერებიათ მოქალაქეები. კი, როგორ არა, მაგრამ მეც თუ გამოცდიდი ამას არ მეგონა, იმიტომ რომ უბრალოდ მოვდიოდი სახლში. და იმიტომ რომ ანუ კბილებს ვიკეთებ და პირბადები ვიკეთია. სიცხეც მოდით ხო. პირის ღრუში მოჭვრიტინე ბიძინას გეკას რუსული მილიცია. რას გიქნათ და რას დაგამსგავსათ იმ ბრძენმა კაცმა. როგორ შეგილახათ მუნდირის ღირსება, როგორ აკყარათ პატივი. და რამდენმა ამოიცანით საკუთარი თავი კორეული პოპის მოყვარულ გოგონაში და კიდევ მეორეში ნაჭამი რომ უნდა იყოს. კარგად ჭამთ, ეგ საჭმელის მალე გამოგელებათ 4-მდე ვერ დაითვლით. სამდიმლოები გაჭედილია. ჩინოვნიკები ღამისარის ქუჩაში დასხდნენ. თავადები სუფრას უსხედან, ჩვენს კაცებს კი სისხლის საღვრელად ერეკებიან, ვინც თულა არ იცის 4-მდე კარგად რვაკერცა ხალაპას.
ივანიშვილის კობახიძემ აღიარა, რომ ჯარიმები არ მუშაობს, არადა შეპირდა ბატონს დავაჯარიმებ და გაქრებიანო. ვერც ის აუხსნა უმაღლეს სუვერენს ბალახის შრიალშიც რომ არის, რატომ აღმოჩნდა ქართველი ხალხი ასეთი სოლიდარული და რატომ დაიხსნეს ტყვეების შეგროვილი ფულით. ახლა პატიმრობა მოიგონა, საკანები გადაავსო, თუ დასჭირდა გასაყიდად გამზადებულ მაგალითად ჯავახიშვილის ან ილიას უნივერსიტეტების რომელიმე კორპუსს გადააკეთებს დილეგად, მაგრამ ესიც რო არ მუშაობს, მერე რას იზამთ, კედელთან ვიგვაყენებთ? შენ რას იზამ ამ დროს ქართულენოვანო რუსულო პროპაგანდა, ვიცი ამასაც გააправებ. ივანიშვილის ღარიბაშვილის დაგეშილი მარბიელების ცემისგან მოკლული ლექსოს ჯოჯოხეთი გააправეთ და ამაზეც მოაწერთ ხელს. მე რა რომ მის დაკრძალვაზე კამერები დახარეთ. ეს კადრები შევა ამ დროის დოკუმენტალისტიკაში. თქვენთვის მე რა რომ გურამს და მაკას პირდაპირ ეთერში კლავდნენ და ახლა გიხარეთ რომ თქვენთვის ვითომ ჟურნალისტური საქმიანობის ხელშესლაზე საქმეა აღძრული და იმ მოძალადეებს ვინ დასჯის? არავინ. იღებთ პრემიებს შავი სალაროდან, აწვდით გეკას და მამუს ლოგო მოხსნილი კამერებით გადაღებულ ფარულ ქურდულ კადრებს, ვის ეკეთა პირბადე და ვის არა? იღებთ დაკავების კადრებს, ყველაზე ყველაფერი ვიცით. მალე გამარჯვების თქმელიც არ გეყოლებათ, მალე თქვენ რედაქციაშიც მოვა პერსონალური სანქციები. ერთი წამით არ ჩამოვარდებით სიმონიას და სკაბაევას, უარესებიც ხართ. რაკენით არ უცხადებთ სოლიდარობას ვაჟა ექიმს, არ გაქვთ დავლება ცენტრიდან ფლეშმობი რომ მოაწყოთ, ცხინვალის რუსული საოკუპაციო რეჟიმის ვითომ სასამართლოს შემდეგ თქვენი სასამართლო რუსული სასამართლომ ასამართლებს ექიმს წამით არ გაწუხებთ? ვიცი არ გაწუხებთ. თანამედროვე საქართველოს დოკუმენტალისტიკაში კიდევ იცით რომელი კადრი მოხდება? მარიამ მეყანწიშვილის საპყრობილედან გამოსვლის ეს კადრი. გაგულმა გაგიძლო შენ ამ კადრების ნახვის შემდეგ ვინც ამბობ რომ ეს ყველაფერი შენ არ გეხება და მთავარია ნაჭამი იყო. გაგულმა გაგიძლოთ თქვენ ამ მიტაცებულ გაუქმებულ შენობაში დეპუტატებად რომ იწოდებით ქალბატონებო, თქვენ დები, დედები, დეიდები, მამიდები არ ხართ? აი თქვენ რამინა ბერიძე, მაია ბითაძე, ირმა ზავრადაშვილი, მარიამ ლაშხი, ეკა სეფაშვილი, ლიკა შარტავა, ნინო წილოსანი, გრეტა წიწავა, თეა წულუკიანი. დავალება არ იყო, მაგრამ არ მიყვირს გუშინ ვისაც აქებდით, დღეს მიწაში დებთ. ხვალ თუ დავალება იქნება, ცოცხალ ტროლად რომ იქცა, იმასაც პოლიტიკურ სანაგვეზე დამარხავთ ბატონის სამსხვერპლზე. ამ გაუქმებულ მიტაცებულ შენობას კიდევ დაუბრუნდებდი, მანამდე კი კიდევ ერთი კადრი ქართული დოკუმენტალისტიკიდან. არაგალობობას კი არა. უარდებულები ხართ, იცალადოთ სამშობლოსთვის, იცალადოთ კეთილისთვის, იცალადოთ სიტყვისთვის. ამის მერე ლექსო უმოწყალოდ ცემეს, ამის მერე აქა მოედანზე ამ გამზიზე რამდენი ცემეს და დასისხლენს და შენ სათხარ ამ დროს დედა ეკლესიავ. რამ დაგადუმა, რამ დაგამუნჯა, როდის და რატომ დაემსგავსე უკრაინელების მკვლელობის მაკურთხებელ კირილის კანტორას, რამ დაგცალა ქრისტეს სიყვარულისგან, თანადგომისგან, რად გიღირს ის ნაჩუქარი მიწა და ტყე მილიონი ბიუჯეტიდან, რამდენი უნდა აიყვანო ამბიონზე, ამისთანა რა მოგისმინეს. ვიცი სიტყვა გამიგზელდა და სანამ პირბადის აკრძალვას რეჟიმი დარჩის სახლში მოაყოლებს და ესიც მალე იქნება, ივანიშვილის საპყრობილეში და ჯერ კიდევ გარეთმყოფ ოპოზიციას მინდა კიდევ ერთხელ მიმართო. ოფისების, პარტიული უდიენტობის და ნომრების დრო დასრულდა. მალე საკონსტიტუციო სასამართლო ფურცელზეც გაგაუქმებთ და ეს არაკანონიერი ამბავი იქნება თქვენი განახლების შანსად გამოიყენოთ. 20-ში ივანიშვილის მოკავშირე ლუკაშენკომ ხელში ავტომატი რომ აიღო და ხალხის სავსე მინსკს ზემოდან გდახედა, იცოდა რომ მარცხდებოდა, მაგრამ მაშინ ოპოზიციამ გადაუხვია, გეგმა არ ჰქონდა. მერე მეთოდურად დიქტატორმა ყველაფერი გაგუდა, მაშინ მინსკის იზოლატორიდან პატიმრების ხავილი ისმოდა. სანამ ხავილი არ ისმის, ისე როგორც მინსკში ისმოდა,
დრო და შანსი კიდევ არის. მეთოდურ განადგურებას, მეთოდური მწყობრი დაპირისპირება სჭირდება ხალხით და ხალხთან ერთად. ყოველდღიურ რეჟიმში აგონიაში მყოფი შეცდომაზე უშვებს. არ აქვს არც საგარეო, არც საშინაო ლეგიტიმაცია. მეერა რომ ვიღაც სადღაც შედის, ფეხებზე დაიკიდეთ, გადააბიჯეთ მაგ ეგოს და დაიგეგმეთ. ბელორუსის ოპოზიციას და ბალოტნაიას რუსულ პროტესტს ხვალინდელი დღის გეგმა არ ჰქონდა. ამიტომ გაილია. ხალხის გეგმა მედგრად დგომა. პროფესია არ დარჩა, რომის წარმომადგენელიც დილეგში არ არის. ჩემმა მეგობრებმა ქეთამ და ვახომ, მწერლებმა, პოეტებმა, რეჟისორებმა, მსახიობებმა, კომპოზიტორებმა, ექიმებმა, ჟურნალისტებმა, ოპერატორებმა, სტუდენტებმა, მოქალაქეებმა ეს გამზირი კი არ გადაკეტეს, გახსნას ცდილობენ. გზა ევროპისკენ, თავისუფლებისკენ აქ რუსთაველზე გადის. ეს გზა ხალხმა კი არ გადაკეტა, ივანიშვილმა ჩახერგა და ის აუცილებლად გაიხსნება, რადგან აქ რუსთაველზე გადის გზა ევროპისკენ და თავისუფლებისკენ. ახლა ნამდვილად მომენტია. ევროპამ საბოლოოდ გამოიგუძა, უკრაინის ფრონტი დგას. ამერიკა იმას აკეთებს, რაც უნდა გააკეთოს. ალიასკის ჩაფუშვის შემდეგ ბუდაპეშტი ან იქნება ან არა. ის კი არა, ისიც საკითხავია, პუტინის ევროპული ვირი საერთოდ იქნება თუ არა. რადგან აქ დგავარდა ეს გაუქმებული, მიტაცებული შენობა დამყურებს, არ შემიძლია არ გავიხსენო, ამ შენობისთვის მთავარი პოლიტიკური ფუნქციის მიმნიჭებელი ზურაბ ჟვანია. ცოტა ხნის წინ მისი 23 წლის წინანდელი ინტერვიუ შემოგთავაზეთ. დღესაც გავიმეორებ. ზურას სიტყვა დღესაც ცოცხალია. სიმბოლურია, რომ ეს ინტერვიუ 23 წლის წინ მაშინ ბევრისთვის უცნობი ბიძინა ივანიშვილის კუთვნილ მეცხრე არხზე გავიდა. მე ნამდვილად არ მეგონა თუ საქართველოს დაასრულებდა ამ განვითარების ბოლო 10 წლიან ციკლს სწორედ იმითი, რომ დღეს იქნებოდა იმის მცდელობა, რომ ქართველებს უარი უთხრას მათმა ხელისუფლებამ მთავარზე, რაც თითოეულ ადამიანს დაბადების მომენტიდან გააჩნია. იმის უფლება, რომ თავად მიიღოს გადაწყვეტილება და უფლება, რომ იყოს თავისუფალი. აი, მე ვსაუბრობ სწორედ ახალ ფილოსოფიაზე. ფილოსოფიაზე ხელისუფლების მხრიდან, რომელიც მდგომარეობს იმაში, რომ მე მეშინია ყველასი, ვინც უშუალოდ ჩემი კონტროლის ქვეშ არ არის. მე მეშინია ჩემგან დამოუკიდებელი მასმედიის, მე მეშინია ჩემგან განსხვავებული აზრის მატარებელი პოლიტიკური ჯგუფების თუ ცალკეული ლიდერების. არ შეიძლება ხელისუფლება ერთის მხრივ ქადაგებდეს, რომ იზრუნავს ხალხზე და მეორეს მხრივ საზოგადოებას და საკუთარ ხალხს ემიჯნებოდეს 7 მეტრიანი გალავნებით და იშენებდეს სასახლეებს. არავის არ უნდა ჰქონდეს ილუზია იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს დღეს ამ გლობალიზაციის სოფლიოს დაახლოების და ესე ვთქვათ ერთიან სისტემაში ჩამოყალიბების ეპოქაში ვინმე შესძლებს, რომ ესე ვთქვათ რკინის გისოსებიანი გალავანი შემოავლოს საქართველოს და თქვას, აი ჩვენ ვართ აქ ბატონ პატრონები, ჩვენ რასაც გვინდა იმას გავუკეთებთ ჩვენ ხალხს, ჩვენ გვაქვს ავტომატები, ჩვენ გვაქვს ფული და ჩვენ აქ ვითარეშებთ ისე როგორც ჩვენ გვინდა და არ გაბედოთ ვინმემ რომ ჩაიხედოთ რეალურად აქ რა ხდება და არ გაბედოთ თქვენი პოზიციის გამოხატვა. ბოლოს და ბოლოს საქართველოს რეალურად თუ არ დაუბრუნდა თავის ერთადერთ ისტორიულ ოჯახს, ევროპის ხალხთა ოჯახს, მე ვერ წარმომიდგენია როგორ უნდა გაიმარჯოს ამ ქვეყანამ. ამ გზას ამიტომ კიდევ ვიმეორებ, ალტერნატივა არა. ირბადეს ლუქავენ ხალხო გზის გადაკეტვისთვის. საქართველოს საუკეთესო შვილებს აპატიმრებენ და ოლიგარქის მორჩილთა შორის მორჩილი, ჯერ აღზევებული და ახლა მიწასთან გასწორებული, უთავმოყარეო, უპრინციპო, კორუმპირებული, მოძალადი და ძალადობის წამხალისებელი მილიონს ეძებს თურმე რომ გირაოს თანხა გადაიხადოს. ბელოგრუზიაში უკვე ვართ, ამის შემდეგ ჩეჩნეთის კადიროვია, ამიტომ თავისუფლება მზიას, თავისუფლება ყველა ჩემს კოლეგას, თავისუფლება პოლიტპატიმრებს, თავისუფლება სამშობლოს სიყვარულისთვის დაპატიმრებულ ყველა მოქალაქეს. და ბოლოს ტრადიციულად ან ჩვენ ან ის თუ ის მაშინ რკინის ფარდა და რუსეთის უკანალი. არ იქნება ივანიშვილი, იქნება საქართველო. იქნება საქართველო, არ იქნება ივანიშვილი.